Roland Barthes, romaelebi kinoshi, natsqoti tsiknidan mitologiebi. Mankevichis Julius Caesarshi qvela personazhi atarebs shubze shechil tmas. Zogerts avs khuchuchi tmas, zogerts tsori, zogs khshiri, zogs gazetili, magram qvelas avs kargad davartsqnili tma. Melotebi ak titkmis ararian. Tumtsa Romis istoriashi isini sakmaud iqnen. Visats tsota tma avs es araperia. Ostaturats shestsris mas ukanasknel bghuchsats. Ise rom chamotsudes shubulze, romelmats tavisi sivitsrovit saxeli gaudkva samartlis spetsifikur krebuls, ketilshobil da mamats suls. Ra ukavshirdeba am autsilebul shubulze shechil tmas. Is ubralot aghnishnas romaulobas, ak mteli sitsqadit mokmedebs sanakhaobis mtavari iaraghi, nishani shubulze shechrilit ma moasaves udao cheshmaridebas, rom es mkholod zveli romi unda ipos. Aseti damojerebuloba gzeldeba mteli filmis ganmavlobashi. Msakhiobebi saobroben, mokmedeben, itanjebian, ganikhilaven zogat sakatsobriu sakitkhebs, magram shubulze katatpenili patara droshis gamo, srulebitats ar karkaven istoriul damojerebulobas. Mat ganzogadoebul tipa ვერ დააფრკოლებს ვერც ოკეანე, ვერც ასწლეულები. Ის შეიძლება გამოყენებული იქნეს წმინდა ამერიკულ ჰოლივუდის მასობრივ სცენებშიც კი. ეს არაფერია, რადგან ჩვენ ღრმარწმენით ვიცით, რომ ქვეყანაზე არ არსებობს ორმაგობა. რომაელები არიან ნამდვილი რომაელები იმ აშკარა ნიშნის ძალით, როგორიცაა შუბლზე შეჭრილი თმა. Prangistvis, romlis tvalshits amerikuli sakheebi inarchuneben egzotikurobas, komikuria, rodesats shubulze shechril tmas atareben gangsterebi da sherifebi. Mistvis es upro music hallis komikuri epizodia. Ჩვენთვის ეს ნიშანი გადაჭარბებულად ფუნქციონირებს და თავისი დასასრულის გამომჟღავნებით ახდენს საკუთარი თავის დისკრედიტაციას. მაგრამ მარლონ ბრანდოს შუბლზე შეჭრილი თმა, რომელსაც ერთადერთს აქვს ფილმში ლათინური წყობის შუბლი, ჩვენში არ იწვევს სიცილს და არ არის გამორიცხული, რომ ევროპაში მისი წარმატება ნაწილვორი განაპირობა რომაული გარეგნობის დიდმა მსგავსებამ პერსონაჟის ზოგად გარეგნობასთან. Ამის საპირისპიროდ იულიუს კეისრის როლში შეუძლებელია წარმოვიდგინოთ ანგლო-საქსონელი ადვოკატის სახე, რომელიც უკვე გადაღებულია მრავალ დეტექტივსა და კომედიაში მეორე ხარისხოვან როლზე. არიკმახერი დიდი გაჭირვებით შესწრის მას შუბლზე თმას. თმის მნიშვნელადი სისტემის განსაკუთრებულ ნიშანს წარმოადგენს ღამით გამოღვიძებული ქალის თმა. ორციას და კალპურნიას თმები აშკარად დაუდევრად აქვთ გაშვებული. Პირველი უფრო ახალგაზრდა ატარებს თავისუფლად გაშვებულ თმას. ეს წარმოადგენს თითქოს პირველი ხარისხის დაუვარცხნელობას. მეორე კი, უფროსი, ატარებს დაცნულ თმას, რომელიც გადაგრეხილია კისერთან და ეშვება მარჯვენა მხარზე. აქ დაუცველობა გამოხატულია უფრო რთული ფორმით. ასიმეტრიულობა კი უწესრიგობის ტრადიციული ნიშანი იყო. ეს ნიშნები ერთდროულად არის გადაჭარბებულიც და შემცირებულიც. ისინი ადგენენ ბუნებრიობას, მაგრამ მათ არ ყოფნით გამბედაობა, რომ ბოლომდე შეინარჩუნონ ის. მათ არ ყოფნით გულწრფელობა. Iulius Caesaris კიდევ ერთი ნიშანი ის არის, რომ ყველა სახე განუწყვეტლივ ოფლიანდება. Უბრალო ხალხი, ჯარისკაცები, შეთქმულები უხვად იწყებენ ვაზელინს. ფილმში ხედების სიხშირე თითქოს ადასტურებს იმას, რომ ოფლიანობა აქ საგანგებო ატრიბუტია. შუბლზე შეჭრილი რომაული თმის და ღამით დაცმული თმის მსგავსად, ოფლიანობაც რაღაცის ნიშანია. Კერძოდ რისი? Მორალურობის. Ამ ფილმში ყველა იოფლება, რადგან ყველას აქვს რაღაც გადასაწყვეტი. იგულისხმება, რომ ჩვენ ვესწრებით ტრაგედიას, სადაც მიღებულია ოფლიანობის გადადება. რომაელები, რომლებიც შეძრულნი არიან კეისრის სიკვდილით და მარკუს ანტონიუსის სიტყვებით, იოფლებიან. Თავის განცდების ძალას და თავის პირობის უხეშობას ეკონომიურად გამოხატავენ ამ ერთ ნიშანში. Მუდმივად ოფლიანობენ ასევე ქველი, ბრუტუსი, კასიუსი, კასკა, რაც მოწმობს მათ არანორმალურ ფიზიოლოგიურ ჯაფას. Მათ მიერ ჩადენილი სიქველე შეიძლება გადაიზარდოს დანაშაულში. ოფლიანობა ნიშნავს ფიქრს, ეს რწმენა ემყარება საქმოსანიერის წარმოდგენას, თითქოს აზროვნება ძლიერი კატაკლიზმა და მისი მინიმალური ნიშანი ოფლიანობაა. Მთელ ფილმში მხოლოდ კეისარი არ იოფლება. Მისი სახე რჩება პრიალა, მოდუნებულ გაუმჭვირვალი. Ის ბოლომდე ინარჩუნებს მშრალ სახეს, მან ხომ არაფერი იცის, ის ხომ არ ფიქრობს. ამიტომ მისმა სახემ უნდა შეინარჩუნოს მარცვლოვანი გარკვეულობა, ნივთიერი მტკიცების გლუვი განკერძოება.
Nișani am შემთხვევაშიც გამოირჩევა ორმაგობით. Რჩებარა ზედაპირზე ის არც ფრსკერზე ყოფნაზე ამბობს უარს. Მას სურს რაღაც გაგვაგებინოს, რაც საკებარია, მაგრამ ამავე დროს ის არის რაღაც სპონტანური, რაც უკვე თაღლითობაა. Ის თავს აცხადებს წინასწარ განზრახულად და მოუშორებლად, ხელოვნურად და ბუნებრივად, შექმნილად და აღმოჩენილად. Ეს ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ ნიშანს აქვს საკუთარი მორალი. Nișanii unde gamu xatavdes tavis or ukidures formas, anghia intelektualus, romelis daiqvaneba algebrums jelobaze, rogorc chinuri teatri, sadats scenaze gamotanil droshaze aghnishnulia mteli polki, anda sagnebshi ghrmat chasul formas, romelis qovel jerze ixneba da gamuavles mat shinagan saidnulo sakhis. Aratsnebas, aramed tsamier gantsdas, amis magalitad gamodgeba Stanislavskis teatri. Შუალედურ ნიშნებით, როგორც აშუბზე შეჭრილი თმა, ან და ფიქრის დროს ოფლიანობა გამოიხატება არასრულფასოვანი სანახაობა, რომელიც გაურბის როგორც მარტივ ჭეშმარიტებას, ასევე ტოტალურ ხელოვნურობას. Კარგია, როცა სპექტაკლი იქნება სამყაროს ასახსნელად, მაგრამ ნიშნის და აღსანიშნის ერთმანეთში არევა დაუშვებელი ორაზროვნებაა. Სწორედ ასეთი ორაზროვნება ახასიათებს ბურჟუაზიულ სანახაობრივ ხელოვნებას. Მერყეობს რა ინტელექტუალურ ნიშანსა და შინაგან ნიშანს შორის, ის ფარისელურად სარგებლობს ელიფსური და პრეტენზიული ნახევარი ნიშნით, რომელსაც უწოდებს პომპეზურ სახელს ბუნებრივი.